ჩვენ მოგიყვებით ყველა იმ პრობლემის შესახებ, რომელიც კომპანია ენკას შერჩევას და ნამახვანი ჰესის პროექტის ხელშეკრულების პირობების მოლაპარაკებას უკავშირდება. კომპანია ენკა შეირჩა არაუფლებამოსილი სუბიექტის მიერ და თანაც გაუმჭვირვალედ. 2017 წელს ნამახვანი ჰესის პროექტის გამარჯვებულად გამოცხადდა ნორვეგიული კომპანიის შვილობილი კლინ ენერჯი გრუპ ჯორჯია. შერჩევის პროცესი სრულად დახურული იყო. ჩვენ არ ვიცით რა პირობებით გამოცხადა შერჩევა, არ ვიცით ვინ წარადგინა წინადადებები და რა წინადადებები იყო ეს, ჩვენ არ ვიცით ვინ მონაწილეობდა შესარჩევ კომისიაში და რატო იყო ეს წინადადება საინტერესო. კომპანიის შერჩევის და ხელშეკრულების პირობების მოლაპარაკებების შემდეგ პარტნიორები შეიცვალნენ. 2019 წლის აპრილში 90% წილების მფლობელი გახდა ენკა. ენკა, რომელსაც არ მიუღია შერჩევაში მონაწილეობა და მასში არ გაუმარჯვია. კომპანიების შერჩევას საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდი აწარმოებდა. ფონდი კი არ არის ის სუბიექტი, რომელსაც უნდა ჰქონდეს უფლებამოსილება მსგავსი პროექტების განმახორციელებელი შეარჩიოს. ის არ შეიძლება არჩევდეს განმახორციელებელს პროექტისა, იმიტომ რომ ის არ არის სახელმწიფო უწყება, ის არის სამეწარმეო სუბიექტი, ის არ თვლის თავს შებოჭილად გამჭვირვალობის სტანდარტით, და ის ასევე საკონსულტაციო დახმარებას უწევს კერძო კომპანიებს, სადაც ასევე შეიძლება იკვეთებოდეს ინტერესთა კონფლიქტი. პროცესი იმდენად გაუმჭვირვალედ წარიმართა, რომ ჩვენ მხოლოდ 5 წლის შემდეგ გავიგეთ იმ ღირებულების შესახებ, რომელსაც ელექტროენერგიის სანაცვლოდ გადაიხდის საქართველო. ასევე ბოლო დრომდე იყო დაფარული ინფორმაცია იმ ხელშეკრულების შესახებ, რომელიც ფონდსა და ენკას შორის გაფორმდა და გავიგეთ, რომ ფონდმა დაახლოებით 7 მილიონ ლარად გაყიდა ნამახვანი ჰესის აქტივები. კომპანიის შერჩევის გარდა კიდევ უფრო პრობლემურია, რომ სახელმწიფოს ინტერესს არ იცავდა არავინ, მაშინაც როდესაც ხელშეკრულების პირობების მოლაპარაკებების ეტაპი იდგა. აქაც ენერგეტიკის განვითარების ფონდი იყო ის სუბიექტი, რომელიც იურიდიული კუთხით ახდენდა ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლობას. 12 მარტს ქალაქ ქუთაისში ხელშეკრულების პირობების განხილვისას სახელმწიფოს წარმომადგენელი არცერთი პირი არ დარჩა ეკონომიკის სამინისტროდან. მინისტრმა შეხვედრა ძალიან მალე დატოვა და დარჩა ოთახში მხოლოდ ფონდის წარმომადგენელი და ის ვერ იქნებოდა ის პირი, რომელიც საზოგადოებაში დაგროვილ შეკითხვებს გასცემდა პასუხს. იმ ფონზე, როდესაც ძალიან მწვავე დგას პროექტის კანონიერების და მიზანშეწონილობის საკითხი, ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლები კიდევ თავს არიდებენ კითხვებზე პასუხის გაცემას.